Ахалиубнис 26-ე საარჩევნო უბანში კენჭის ყრის დაწყებამდე მოსამზადებელი პროცედურები ჩატარდა. საკონტროლო ფურცელი საარჩევნო ყუთში ზუსტად 8 საათზე ჩააგდეს. Შვიდს რომ აკლდა 15 წუთი უკვე კომისიის ყველა წევრი იმყოფებოდა ადგილზე. Პირველი პროცედურა რაც იყო რეგისტრატორები, შემდეგ გადასატანი ყუთი, შემდეგ გადანაწილდა სხვადასხვა ფუნქციები, შესაბამისად პროცედურების შესაბამისად პირველი ამომრჩეველი ზუსტად 8 საათზე გამოცხადდა მის სახმა შეივსო საკონტროლო ფურცელი. 26-ე საარჩევნო უბანზე დილიდან ამომრჩეველთა აქტივობა იყო. მოქალაქეების საკუთარ რიგს და არჩევანის დაფიქსირებას უბნის გახსნამდე ელოდნენ. ადგილობრივები არჩევნებში მონაწილეობის მნიშვნელობაზე საუბრობენ. რასაც მე ვეცი, ეგმოძი, მოლოდინი რა ვიცი, უკეთეს ვფიქრო. Ნამდვილად, ნამდვილად აუცილებელია გენაცვალე. ყველამ უნდა მიიღოს არჩევნებზე მონაწილეობა და ყველამ უნდა რავი, ეს აუცილებელია ჩვენი ქვეყნისათვის, საქართველოსთვის და ყველა უნდა მოვიდეს და აუცილებელიც არის. ამიტომ დღეს ასე ვთქვა, წდება ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ნებისმიერი ადამიანის მისვლას საარჩევნო უბანზე, მის სესხმა თავის კანდიდატს და მის სესხმა დამოუკიდებელ საქართველოს. მის სესხმა თავისუფლებას და სიტყვის თავისუფლებას. 26-ე საარჩევნო უბანზე სულ 1060 ამომრჩეველია რეგისტრირებული. საღამოს 8 საათზე უბნები დაიხურება და ხმების დათვლა დაიწყება. არჩევნების პირველადი შედეგები გვიან ღამით გახდება ცნობილი.